ხის დათვალიერებით აშკარად ეტყობა, რომ გამოხატული აქვს ცხვირტუჩის არე. დიახ. მკვეთრად თან. ამ შემთხვევაში რეალურია, რომ აი ეს ჩრდილები, რომლებიც ცხვირტუჩმა გააჩინა ცენტრალურ ზონაზე, რაც ყველაზე მეტად იქცევს ყურადღებას, მოვიშოროთ. ეს მინიმუმ დაახლოებით 5-დან 10 წლამდე აკლებს ქალბატონებს და თქვენ შემთხვევაში ეს საგრძნობი იქნება. და ოდნავ აი ზედა ტუჩის მოდელირებაც კარგი იქნება ნამდვილად. პროცედურამდე გადავიღებთ სურათს, ცხვირტუჩის არეს შევაფასებთ, რა მდგომარეობაშია და პროცედურის შემდეგაც ვნახავთ შედეგს. ფილერები ზოგადად იცით რა არის, არსებობს ვადების მიხედვით. თქვენ შემთხვევაში ვაკეთებთ ფრანგულ ფილერს, რომელიც მინიმუმ წელიწად-ნახევარი იმუშავებს. მარტო ცხვირტუჩი არა, მისი საშუალებით ხდება მთლიანად სახის მოდელირებაც, როცა წარბები ეშვება, ან ყრიმალის დაწევა ხდება ასაკობრივი, ან თუნდაც ვთქვათ, ასაკთან არ არის, მაგრამ გენეტიკურად არ არის ლამაზი, ამ შემთხვევაში ვაკეთებთ ამას. რაც შეხება თვითონ ფილერის ეფექტს, ის ჰიდროფილურია, უყვარს წყალი, თუ წყალს მიიღებს პაციენტი, უფრო ლამაზად დადგება ეს გელი. სასურველია მინიმუმ 2 ლიტრამდე სითხე რომ მიიღოს დღის განმავლობაში წყლის სახით, ეფექტი ექნება საგრძნობლად დიდხანს. აქტივებს თვითონ უჯრედულ ფიბრობლასტებს, შესაბამისად ეს უკვე გამაახალგაზრდებული პროცედურა, არ არის მხოლოდ შევსება. ასე ნუ წარმოვიდგენთ, ეს არის თერაპია, მკურნალობა. საკინა შეიძლება რომ დავიწყოთ ფილერების მოხმარება? გააჩნია თუ ნაოჭზე ლაპარაკი, როგორც კი დაიწყებს ჩატეხვას, პრევენციისთვის შეიძლება უფრო არსებობს ფილერები სითხელის მიხედვითაც, ანუ საშუალო სიმკვრივის, ცოტა თხელი, ანუ ცოტა მსუბუქი, უფრო რბილი ფილერები შეიძლება დაწყება, არ არის აუცილებელი მაშინ მკვრივი ფილერით შევსება. აი ეს უკვე იქნება პრევენცია, ვინაიდან თქვით, რომ არ არის ეს მხოლოდ შევსება და მკურნალობა, შედეგი ის არის, რომ ერთი წლის შემდეგ უფრო ახალგაზრდულად გამოიყურება პაციენტი, რა თქმა უნდა, ვიდრე მანამდე ქონდა ეს პრობლემა. და შეიძლება ბევრად ნაკლები დოზა დაგვჭირდეს. რა თქმა უნდა, მომავალში მატებასთან ერთად უფრო ნაკლები დოზა შეიძლება დაგვჭირდეს. გარდა ამისა, უფრო ხანგრძლივი პერიოდით გადადის ამ პროცედურის მომავალი გაკეთების ვადაც, ანუ პროლანგაცია ხდება პროცედურის. აჩერებს, კურნავს და კი, რა თქმა უნდა. ყველაფერი ერთად.